მოგესალმებით, როგორც იცით, რამოდენიმე წელია ვტესტავ სხვადასხვა ბრენდის ტექნიკურ პროდუქციას, გაჯეტებს, დამიგროვდა გარკვეული გამოცდილება და დღეს მინდა წარმოგიდგინოთ ერთ-ერთი ტოპ ბრენდი, რომელსაც გააჩნია მაღალი ხარისხის პროდუქცია. ეს კომპანია შეიქმნა 2012 წელს, მას გააჩნია ძალიან დიდი კვლევითი ცენტრი, რომელშიც არის დასაქმებული 300-ზე მეტი ინჟინერი, გამომგონებელი, უშუალოდ მაღალი ტექნოლოგიურ პროდუქციას, აქვთ დიდი წარმოება და მისი ტექნიკური გაჯეტები იყიდება 100-ზე მეტ ქვეყანაში. ეს კომპანია არის უგრინი. ბევრმა იცით ალბათ ამ კომპანიის შესახებ, ბევრი ახლა გაიგებს. თავიდან დაიწყეს კაბელების, ანუ სმარტფონების აქსესუარების და დამტენების გამოშვება. ეს პროდუქტები მე უკვე 4 წელზე მეტი რაც მაქვს ნაყიდი და მათი ხარისხი თუ არ ძალიან კმაყოფილი. შემდეგ დაიწყეს პაუერბანკების გამოშვება. 4 წელს შევიძინეს პაუერბანკი და დღემდე ახალი ვით არის, მუშაობს, პრობლემები არ ქონია, როგორც ის პაუერბანკები 2 წლის მერე ხშირად ფუჭდება. თანდათან დაიწყეს კომპიუტერული აქსესუარების გამოშვება. თქვენ ყურადღება მინდა მივაქციო ჰაბებს, მსოფლიო დონის ჰაბები გააჩნია უგრინ, სამწუხაროდ მე ახლა აქ არ მაქვს და ვერ წარმოგიდგენ. ასევე გამოუშვეს Bluetooth და Wi-Fi ადაპტორები მაღალი ხარისხის და ეს ჩვეულებრივი ინტერნეტის კაბელები, რომელიც მაღალი ხარისხით გამორჩევა, მხოლოდ უგრინის პროდუქციას პიდულობ კომპიუტერული აქსესუარები, როცა მჭირდება. დაიწყეს ასევე ავტომობილის ელექტრონიკის და აქსესუარების გამოშვება. აი მე მაქვს აი ესეთი smartphone-ის სტენდი, რომელიც აი ავტომობილში მაგრდება. ეს უკვე 1-2 წელი მაქვს და რა თქმა უნდა კმაყოფილი ვარ მისი ხარისხით. არის აი ესეთი სტენდი, ეს უფრო შედარებით ბიუჯეტური ვარიანტია და გვაქვს აი 4 წლის წინ ნაყიდი აი ესეთი smartphone-ის სტენდი, რომელიც აი ახალივით გამოიყურება და ძალიან მაღალი ხარისხით გამოირჩევა. ასევე მინდა ყურადღება მიუქციო თქვენი აი ამ ნოუთბუქის სტენდზე, ალუმინის მასალისგან დამზადებული. ამ სტენდს მოგებული აქვს ძალიან ბევრი საერთაშორისო პრიზი გამოფენებში და არის ერთ-ერთი საუკეთესო პროდუქტი თავის კატეგორიაში, აი ესეთი მაღალი ხარისხის პროდუქტია და რამოდენიმე წლის წინ დაიწყეს ყურსასმენების გამოშვება. მე მაქვს გაკეთებული განხილვები უგრინის ყურსასმენებზე, ლინკი იქნება აღწერაში. აი მე წარმოგიდგინოთ მაგალითად აი ესეთი кейსი უგრინის ტყავის, რომელიც მაღალი ხარისხის არის და ეს არის ჩემი პირადად ჩემი ყურსასმენი, რომელიც ძალიან მიყვარს. ეს არის უგრინის ჰიბრიდული ყურსასმენი Hightun X6, რომელზეც ასევე მაქვს გაკეთებული განხილვა. ისე მომეწონა, რომ აი მხოლოდ ამ ყურსასმენებს მოвихმარ. კიდევ ერთხელ მინდა შეგახსენოთ, რომ ამ კომპანიის პროდუქტები იყიდება 100-ზე მეტ ქვეყანაში, ეს არ არის რეკლამა. შეგიძლიათ საქართველოს ძალიან ბევრ ადგილზე შეიძინოთ და ასევე გამოიწეროთ ნებისმიერ საერთაშორისო სავაჭრო მაღაზიებში, eBay, Amazon-ი, Alibaba, AliExpress-ი და ასე შემდეგ. მოკლედ ყველგან იყიდება უგრინის პროდუქცია, მაგრამ მინდა გაგაფრთხილოთ, რომ ეს არ არის ბიუჯეტური სეგმენტი, ანუ ფასი შეესაბამება ამ პროდუქციის ხარისხს. მაგრამ თუ თქვენ გჭირდებათ ისეთი პროდუქტები შეიძინოთ, რომელიც მრავალი წელი მოგემსახურებათ, თავისუფლად შეგიძლიათ უგრინის პროდუქციის შეძენა და არ ინანებთ. შემდეგ მინდა წარმოგიდგინოთ ტოპ ბრენდი, რომელიც არის უშუალოდ უგრინის კონკურენტი. მისი პროდუქციაც მაქვს მე, ვიყენებ და იმ პროდუქციასაც წარმოგიდგენთ. მაინტერესებს თქვენი აზრი ამ პროდუქციაზე, გამიზიარეთ თქვენი გამოცდილება ან უგრინის პროდუქტებთან დაკავშირებით, გამოიწერეთ არხი, ვისაც არ გაქვთ გამოწერილი, დააჭერთ ზარის გამოსახულება, გემშვიდობით მომავალ შეხვედრამდე.